თავის ბაბუა მინდა რომ მომიტანოს ხეთათმანები ბოქსის და ბოქსის გრუშა. ჩემი სურვილია რომ კონდეს საკუთარი სახლი. ჩემი საახალწო სურვილია მყავდეს ძალიან დიდი ველოსიპედი. საახალწო თოლბაბუა მინდა რომ მომიტანოს ჰოვერბორდი. თოლბაბუა მინდა რომ მომიტანო გიტარა. ახალწო თოლბაბუა მინდა მომიტანოს თოჯინა. ახალწეს მინდა თოლბაბუა მომიტანოს პლანშეტი. მე მინდა რომ თოლბაბუ მომიტანოს პონი. მე მინდა რომ თოლბაბუ მომიტანოს კალათბურთის მოედანი და ბურთის შასროლი და ფარი. მე მინდა ახალწეს რომ მომიტანონ ტელეფონი. თოლბაბუ მე მინდა რომ ტელეფონი მომიტანოს. მე მინდა სახალწო iPhone 10. სურვილი მაქვს წავიდე დისნეილენდში და შევხვდე ჩემს საოცრებო ფეხბურთელს. მე მინდა რომ ყველაზე ცნობილ ფილმში მივიღო მონაწილეობა. ერთი სურვილი მაქვს და ეგეც ძალიან მინდა iPhone 7. სკოლა მინდა ძალიან, რომ აშენდეს და მალე გადავიდე ჩემი სკოლის დარბაზში და იქ ვითამაშო ძალიან კარგად ფეხბურთი ყოველდღე.